Boris Saati. Bio მეურნეობს მცირე ფერმერულ შერეულ მეურნეობებს ხელშეწყობა ჭირდება. პირველ რიგში მათ ჭირდებათ ბაზარი, რომელიც მისცემს მათ საშუალებას გაყიდონ თავიანთი პროდუქცია და ყავდეთ მუდმივი მომხმარებელი და მუდმივი მომხმარებელი ეყოლება თუ სათოდ. Да, მათ ჭირდებათ განსხვავებული ტექნიკური რეგლამენტი. მორგებული საქართველოს ტრადიციულ მეურნეობაზე ეს იქნება მექანიზმი იმისთვის, რომ იარსებონ ცირე მეურნეობებმა, შერეულმა ბიომეურნეობებმა. ზუსტად აქ ასეთი ტიპის ბიომეურნეობაში მე მგონი შეიძლება ბიოპროდუქციის მოყვანა. ეს იქნება ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია და ეს იქნება ის, რაც ჩვენ ჯანმრთელი თაობის გაზრდის საშუალებას მოგცემს. ჩვენ ვიყიდით, მომხმარებელი იქნება. პროგრამა ფერმერი საათი, ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, მოგესალმებით. ეს ჩვენი ბოლო გადაცემა, 2016 წლის ბოლო გადაცემა. ნაწილობრივ ექნება სახალხო განწყობილებას გვექნება და ამაზე ვინც გვიყურებს ხედავს ალბათ რუსის ინჟინერ პატარა ასეთი სანთლის ნაძვის ხეგვაქვს. არაჩვეულებრივი სუნი აქვს, წინავს კიდეც აი ასეთი რაღაცეებს ყიდვათ შეგეძლოთ იმ გამოფენა გაყიდვაზე, რომელიც ბიომეურნეობა და ასოციაცია ელკანას ინიციატივით კიდევ ერთხელ გამართა ბუკიას ბაღში. ორი დღეა მომხმარებელი ინტენსიურად ყიდულობს, ეძებს, ფასადს აღარ კითხავს. ისეთ მე ეცი საოცარი რაღაცის მომწრე გავხდი, იცით, არავინ არ ვაჭრობს. ეს ღირს ყიდულობენ ყველაფერს, იმიტომ რომ არის შესანიშნავი გუდისყველი, არის შესანიშნავი მარცვლეული სახეობა, არის შესანიშნავი ხორცი, არის შესანიშნავი ხილი, იმიტომ რომ აი ამ მეურნეებს, რომ თითოეულა დარჩა, რომლებიც ძალიან ბევრი ნახე იქ ბიომეურნეობათა ასოციაცია ელკანამ იმდენი ხნის წინ და ქალბატონმა ნანა ნემსაძემ, რომელიც ამის სათავეში იდგა, ზურაჟვანია, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს ბიომეურნეობათა ასოციაცია ელკანა ჩამოყალიბებულიყო და დღეს ის იძულებული უკაცრავად ის ევროკავშირის დახმარებით აკეთებს უკვე მეორე წელიწადი ამას. ამწუხაროდ ეს აი ის ბიოფერმერებია, რომლებმაც შეინარჩუნეს ყველაფერი, თუნდაც წითელი დოლის პური შეინარჩუნეს, ახალციხის წითელი დოლი შეინარჩუნეს, აღადგინეს. აი ესეთი ბიომეურნეები არიან. აი ეს წიგნი გამოსცეს საეკლესიო სასოფლო სამეურნეო კალენდარი 2000 წელს ელკანემ გამოსლა ნანა ქავტონ ნანა ნემსაძე, რომელიც სამწუხაროდ მე ვეღარ ვხედავ დღეს, არ იყო იქ. აი იცით ალბათ, აი ესეთი სამაგიდო წიგნი, ჩემი სამაგიდო წიგნია და მე ბიომეურნეებს. ამათ მომხმარებელი სულ ეყოლებათ ყოველთვის, მათ ხელშეწყობა ჭირდებათ. დღეს ორი მათგანია ჩემი სტუმარი, ეს გახლავთ ბატონი ანზორ მაისურაძე, ბიოფერმერი ხაშურიდან, სოფელ ნაბახტევიდან, და კიდევ ერთი ბიოფერმერი ირმა გოგობერიძე კასპიდან. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბატონი ანზორი და ქალბატონი ირმაც თვითონ არიან, მთელი ოჯახები თულიან აი ამ ბიომეურნეობას. ეს ის ბიომეურნეობა და ფერმერები არ არის, რომლებსაც წარმოგიდგენებ და იქირავენ რაღაცას, ფულს აქედან აგზავნიან, ფულს ატრიალებენ. ეს ხალხი უშუალოდ იმ სივრცეში და იმ პროცესში ტრიალებს, რომელსაც ბიოპროდუქტის მოყვანა ჰქვია. და ერთიც, თუ დაინტერესდებით, მე იმედი მაქვს, დაგვირეკავს შეგვეხმიანებით 2-40-92-42, როგორც წესი ფერმერი საათი დღესაც პირდაპირ ეთელში მუშაობს. შეგიძლიათ დაგვირეკოთ, თუ გჭირდებათ რამე და გაინტერესებთ მცენარის და ხილის და დეკორატიული თუ მარცვლეულის მოყვანასთან დაკავშირებით, ყველის დამზადებასთან, განსაკუთრებით თხის ყველის დამზადებასთან, თხის ქონის გამოყენებასთან დაკავშირებით, დაგვირეკეთ ორი შესანიშნავი სპეციალისტის ის ეთერში, რომელიც პასუხს გაქვთ. დიდი მადლობა ბატონზე, ქავტონორმა ძალიან დიდი მადლობა. მე ხომ არ დავიწყე ასეთი ცუდი ინტონაციით, რომ ბიოფერმერებს ჭირდებათ და შერეულ ბიომეურნეობებს ხელი შეწყობა. იქნება ეს მხოლოდ ჩემი პოზიცია და არა ის, აი ჭირდებათ თუ არა, კონდეც თქვენი წერტილი მუდმივი იმისთვის, რომ ჩამოიტანოთ თქვენი პროდუქცია. აი რა სტრუქტურით შეიძლება ამის გაკეთება. გისმენთ. მე ორივე საზრე მაინდა ეს ამ შემთხვევაში, კი ბატონო. აჰა.
გისმენთ? აა მოგესალმებით. ნამდვილად გჭირდება დახმარება, მაგრამ სხვაზე ხელგაწვდილები ნამდვილად არა ვართ. შრომობთ დღედაღამე. ქნით დოლარს, მაგრამ არ გვაქვს მაგალითად საშუალება რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ბიოპროდუქტს. ძალიან ცირია, მაგრამ დიდ მადლობას მოვხდით ორგანიზაცია ელკანას ამ ღონისძიებებისთვის, რაც მცირედ მას გვიწევს, რა ქვია, პოპულარიზაციას ჩვენს პროდუქტებზე, მაგრამ ჩვენთვის უკვე დიდია. ხდებით ნელ-ნელა ცნობადები, ჩვენ პროდუქტზე ცნობა მოსახლეობა და მოთხოვნაც იზრდება. მაგრამ თუ კი იქნება უფრო მეტი შეხვედრა, მეტი ღიაბაზრობა, მეტი გამოფენა, ჩვენთვის უფრო მეტი სტიმული იქნება და მეტ პროდუქტსაც ვაწარმოებთ. თქვენი აზრი მაინტერესებს, ქაბუტონო ირმა. მოგესალმებით, ნამდვილად მოხარული ვარ მე დღეს მივიღე და გუშინ მონაწილეობა ბიოლოგიურ მეცნიერებათა ასოციაცია ელკანას ხელმძღვანელობით გაიმართა ეს შესანიშნავი საახალწლო გამოფენა გაყიდვა. ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა, წარმოადგინეთ ჩვენი ნატურალური პროდუქცია და მომხმარებელიც გმაყოფილი იყო. ძალიან კარგია ეს ყველაფერი, კარგი იქნება სახელმწიფომაც დაისახა ხო პრიორიტეტად სოფლის მეურნეობის განვითარება, მაგრამ აი კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა საჭირო, აი აი რომელი კონკრეტულია, როგორი გჭირდება და მაინტერესებს. მე ვფიქრობ, ძალიან კარგი იყო ეს აგროკრედიტიც, ხო მე თვითონაც ქონდა გამოტანილი, მაგრამ რაღაცა ისეთი კონკრეტული, რომ ჩვენ ფეხზე დავდგეთ, ხო? რაღაცა აი მარტო ჩვენ ვერ განვითარდებით ესე. გჭირდება რაღაცა აი ძალიან იქ რაღაცა იმის ფერმა ჭირდება განვითარება თვითონ. რამდენი სული თქვენ ახლა? ეხლა მე 50 სული მყავს, აი საუკეთესო ჯიშები არა მყავს, ხო? მინდა რაღაცა ჩამოვიყვანო, არ მაქვს ის თანხა, აქ შევაჯარო ყავთ, აქაც ვიღაც ვიღაცებს და ალბათ დავიწყებ ესე, მაგრამ რაღაცა სახე მერძეული მიმართულება გაქვს. მერძეული მიმართულება მაქვს მე და მერძეულ მიმართულებას დიდი ყურადღება უნდა მიექცეს. ეს აუცილებელია, ეს სიცოცხლის ელექსირია, ეს პროდუქცია, ეს ყველი იქნება, რძე იქნება, ესეთი აუცილებელია ჩვენი მოზარდებისთვის, ადამიანებისთვის, ამას განვითარება და ხელი შეწყობა უნდა და ვფიქრობ რომ სახელმწიფოს მხრიდან რაღაცა კონკრეტული, რაღაცა ისეთი რომ ჩვენ აი შეგვეწყოს ხელი, ფეხზე დავდგეთ და მე რა შეიძლება ამოქმედეს ეს რეგულაციების ყველაფერი აი ამ ეტაპზე, ხო რომ განვითარდეთ. აუცილებლად სხვანაირად უნდა რაღაცა უნდა შეგვეწყოს ხელი. აი როგორ ფიქრობთ თქვენ, აი მე მაინტერესებს, რა გჭირდებათ? აი ეს ტექნიკური რეგლამენტი შემოვიდა ახლა რაც ის. გააწყობთ თქვენ ეს თქვენ გეხმარებათ თუ დაგანგრევთ პირიქით? მე მაინტერესებს. უკაცრავად ამ სიტყვას რო ხმარო, მაგრამ მე არ ვიცი თუ ხელში გიშლით დაუშვათ. მე მაგალითად ეხლა ვერ ვაბარებ ყველს, ხო არა მაქვს აი ეს, არ ვარ მოწყობილი ისე, არ მაქვს ეს ლაბორატორია, არ მაქვს 1000 რაღაცა რომ გავიტანო ქსელში და მოხდეს ჩემი ყოლის რეალიზაცია. ამას ფიქრობ აი რაღაცა ისეთი სახით, რაღაცა უნდა შეიმუშაონ, აქ უნდა სპეციალისტები იყვნენ და მოიფიქრონ ისეთი რაღაცა რომ ჩვენ განვითარდეთ ხელში შეგვეწყოს. მოგა თქვენ რომ აი ეს მე მაგალითად ეხლა ვერ გამაქვს ქსელში ეს ჩემი ყოლი. რატო ეს სერტიფიკატის და საღება გიჭი? არც არ მაქვს არაფერი, რა ვიცი, აი ნუ ვერ ვახერხებ, არ მაქვს თანხები. ხო, რა თქმა უნდა, ძვირია ყველაფერი, ახლა ისე არ არის, რომ 50 თხარო ყავს სულადობა, რომ იქ დაიწყო და გახვიდე. თხები ყავს ძირითადად და თამშე. და რა ღირს თითო მაგალითად და რამ ეს ძის მოთხოვნა ძალიან დიდია, მე ვიცი რომ მოთხოვნა ყველზეც უკვე მართალია საქართველოში ამის კულტურა არ არის მაინც თხის როგორც საზღვარგარეთ, როგორც რუსეთში, მაგრამ თან აი დიდი პროპაგანდა, მადლობა თქვენ აი ეს მოწვევისთვის, მადლობა ყველას ვინც გვეხმარება, აი ამის რეკლამა აუცილებელია, რომ საქართველოსიც ამაღლდეს ამისი ცნობადობა, გავხდეთ ჩვენც და ჩვენი პროდუქცია ცნობადი, რომ მივიდეს უფრო მოს არიციან, აი მაგალითად რძე ძალიან მინდა რომ ბავშვებმა საბავშვო ბაღებში იქნებას ნედლი რძე თუ ისე იქნება ოჯახებმა მიიღონ, ასეთი ძვირფასი პროდუქტია და ალეინონ ბავშვებს, მაგრამ არ არის, ნუ არ არის მოთხოვნა რატომაც. არა რა ჯიშის თხები ყავს? ჩაულებრივი ადგილობრივი ჯიშები. ადგილობრივი ჯიშები. ვაუ. ნახო, ეს რომელიც ტრადიციულად გავრცელებული იყო ჩვენ და მეგობრები და ეს ჩვენი ჯიშები მყავს შეჯვარებული, უკვე მე 4 წელია ამ საქმიანობას ვეწევი. ადგილობრივი ჯიშები ყავს ჩვენ.
ძალიან კარგი. ბატნაზორ, ხო მე მინდა თქვენ, აი რამდენი ხანია თქვენ ელკანას და არსების დღიდან გაქვთ და აი ეს ლომის წილი თქვენზე მოდის ეს წითელი დოლი თუ დაგვჭა დღეს დოლის ქართული, აი თქვენმა გიმადლოთ და არა მარტო დოლ დღეს სოლის პირაც მომყავთ თურმე. ეს ენდემური სახეობები, ხო? აი მე მაინტერესებს ახლა აი თქვენთან დაკავშირებით ეს მარცვლეული. აი როგორ გაქვთ ხორბალი, გაქვთ ჭვავი, გაქვთ ყველაფერი. აი ამის რეალიზაციის საშუალება თუ გაქვთ თქვენ. მოყანა ხო ეს ხო ცოტა მოდის არა? კი, ძალიან ცოტა მოდის ხოთა შორის. ეს არ არის ინტენსიური წარმოების კულტურები, რომ მაგალითად 1 ჰექტარზე მივიღოთ რამდენიმე მაგალითად 6-7 ტონა. ჰექტარზე მოდის დაახლოებით 2 ტონა 200, 2 ტონა ნახევარი მაქსიმუმ. რომელიც არის ეკოლოგიურად სუფთა ყოველგვარი შხამქიმიკატებისა და დანამატების გარეშე. და ვეწევით ეს ვინარჩუნებთ უძველესი ჯიშის სახეობებს. ეს არის დიკა, სანდური, მახა, წითელი დოლი, თეთრი დიკა, შავფხა. ეს რუსი ამავდროულად გვაქვს ცულისპირა. ცულისპირა უკაცრავად. სელი. სელიც და. და ეს რა. ყოველთ ტრადიციულად ქვის წისქვილზე და ფქვილს ვაწვდით ელკანას ბაზრობაზეც ჰქონდა და ამავდროულად გვაქვს ელკანას მაღაზიაში. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ორგანიზაცია ელკანას ფერმერის მხარდაჭერისთვის, ანუ ჩემთვის. როგორი მხარდაჭერა თქვენ იცით? აი როგორი მხარდაჭერა? ეს რო წელიწადში ერთხელ ჩამოდიხართ ორი დღით? ეს არ შემოიფარგლება ელკანას მხრიდან მხოლოდ ბაზრის მოწყობით, ელკანა გვეხმარება მის რეალიზაციაში, ანუ თავის მაღაზიაში ჩვენ შეგვაქვს ჩემი ნაწარმოები პროდუქცია და ამავდროულად გვეხმარება ტექნიკურად. ანუ მე მომეხმარენ როგორც სასაწყობე ფართის აშენებაში. გადმოვწეს წისქვილი. და ტრადიციული წისქვილი, ქვის წისქვილი და ვაწარმოებთ ასე პროდუქტს. იცით რა მაინტერესებს? აი ხო კასპში თქვენ გარელში ხო? აი მე ხაშურში უკაცრავად რა მაინტერესებს? იქ მაინც აი რომ ვიღაცამ ეხლა დამირეკოს და მითხრას, რომ აი მე თქვენს ტელეფონს მივცემ, რა თქმა უნდა, თუკი ვიღაცა შვილისთვის უნდა თხის რძე, თხის გონი, თხის ყველი, ვიღაცას უნდა რომ ბავშვს აჭამოს ნამცხვარი, გამოუცხოს ჭვავის ნამცხვარი და ფქვილი და ქართული ხორბალი ხორბლით პური გამოაცხოს და ნორმალური პური გამოაცხოს. არა, მართალია ის არ კეთდება, თონეში არ იცხება, ხო? ეს პრობლემაა. მაგრამ ცხობა თონეში როგორი პური ცხება? დედას პური ცხება? გადასარევი, აი შავი რო ეძებენ და არ არის დღეს შავი პური არ არის. შავი ფქვილი რომელიც არის საქართველოში არ არის. მეგობრებო, ჭვავიც არ მომდის იმდენი, აი თითო როლა ადამიანს აგე. ასე რომ ის ჭვავი რო აწერია, ის ტყვილია დამიჯერეთ. და სრული ამას გეუბნებით, ნუ არ მინდა ახლა იმას ანტირეკლამა გავუკეთე, მე ის ნამდვილად ასეა. და აი იქ მაგალითად რომ ჩამოვიდე ხაშურში, ვიკითხო, თქვენთან უნდა მოვიდე? არ შეიძლება რომ ხაშურში მაგალითად მოვიდეს და ვიღაცამ ხაშურში კასპში თქვენი პროდუქცია, თქვენი ერთი წერტილი ქონდეთ, აქ საქართველოში, თბილისში იყოს, ქუთაისში იყოს, ბათუმში იყოს, რომელიც რეკრეაციული ზონა, მოდით სმენელი შემოვიყვანოთ ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. ბარბარე. გამარჯობა. თქვენ და თქვენ სტუმრებს დიდი პატივისცემით. და შეკითხვებს მაქვს და აზრით მინდა გამოვთქვა. წინასწარ 1000 ბოძის ვიხდი. მე ის ქალბატონი გახლავართ, პიროტექნიკასთან დაკავშირებით რო გავიმარჯვე. დიახ. არავინ არ შემომხმაურებს. მე თქვენ დაგირეკეთ და ტელეფონზე არ მეპასუხოთ. კი ბატონო, გისმენთ. არ ვიფიქროთ რომ გული მწყდება. კი არა, არ ნუკწდება, შემოგზანდი დღესვე და წაიღეთ თქვენი პრიზი დევს სამსახურში, გისმენთ. არა, დიდი მადლობა. და ახლა შეკითხვა მაქვს რომ. კი ბატონო. მე ვცხოვრობ მე-11 სართულზე და მაქვს სურო. თელი ზაფხულობით არის გადამწვანებული და ისეთ ყუთშია უკვე თესვები. რო ამოღება არ შეიძლება. ხომ არაფერს მირჩევდნენ ეს ბატონი უფრო? რახანმე მცენარეობას მიზევს, როგორ მყვებო. ისეთი ხაცხასა იყოს და შეავსოს მთელი აივანი.
დიდი მადლობა და თქვენ შეგიძლიათ დღეს მობრძანდეს აქვე და წაიღოთ თქვენი პრიზი დღეს ჩემთან სამსახურში. მე ნამდვილად აგირეკეთ არავინ არ მეპასუხა გისმენთ. მაშინ დიდი ბოდიში. კი ბატონო. კი ბატონო, გაგცემთ პასუხს, როდესაც მწვანე მას ამატულობს, ანუ სურო რაც შეიძლება მეტ ფართობზია გასული, მას შესაბამისად ნიადაგის მოცულობა ჭირდება. ჩვენ ყველა შემთხვევაში უნდა მოუმატოთ ქოთნის, ანუ იქ სადაც ფესვია და მიწის რაოდენობაც მოუმატოთ და პლუს პირველადი მაკროელემენტები NPK შესაბამისად უნდა მივცეთ, რომ ისევ ხასხასა და მწვანე იყოს, ანუ კალიუმი, ნატრიუმი და ფოსფორი. და კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ? გამარჯობა. გუშინ შევიძინე ბაზრობაზე, მე წითელი ძოლის ქვილი და ჭვავის ფილიპს და სვიათ და ხომ ვერ მეტყვი საფუარი როგორ შეიძლება სვიისგან დავამზადო? აი საფუარის სვი. ეხ როგორ არ გეტყვით? კი ბატონო. შესაბამისად სვია უნდა დავალბოთ დუღარე წყალში, გადავწვენოთ, შემდეგ შიგ შევაზილოთ ფქვილი, შევფუთოთ ტემპერატურასთან ერთად, ტემპერატურით, როდესაც ის გაფუდება, შემდეგ შეგვიძლია ის მასა უკვე ან გავაშროთ, ან ცივად მაცივარში შევინახოთ. ხაში გავაკეთოთ. დიახ, ხაში გავაკეთოთ ძალიან მარტივად. და ეს შესაბამისად შევაზილოთ უკვე ახალ ფქვილს პროპორციის მიხედვით. თუ თქვენ რამდენი პური გჭირდებათ. ეკვიქნება ხაში უკვე. რამდენჯერ შეიძლება ეს გამოიყენო? მერე რომ მოზელან იმისგან შე რამდენჯერ შეიძლება? მაგალითად ეს უკვე უწყვეტი რგოლი ქონდეს. გამოსაცხობ პურს მოვაკლოთ ცოტა, შევინახოთ ისე მაცივარში და შემდეგ კიდევ ხელთავიდან გამოვიყენოთ. ან ერთი თიხის ქოთანში ფქვილი ჩაყარეთ და ჩადეთ ეს ცუმის გუნდაში. თეფში დააფარეთ ზედა და დაადეთ გადასაგრილად. ასე აკეთებ და მეგო რომელსაც კიდე გახაშებოს. ქოთანსა და იმას ვერ მოვთხოთ დღეს ქალაქში მაცხოვრებლებს, მაგრამ როდესაც მაცივრები გვაქვს, შევინახოთ მაცივარში, რომ შევინახოთ ეს ბიოლოგიური საფუარი. არა ჩვეულებრივი იქნება, ნამცხვარში შეგიძლიათ გამოიყენოთ იგივე საღდგომ პასკების კეთების დროს, ძალიან კარგი იქნება, შესანიშნავი საშუალება იმისთვის. და მე მინდა მაინტერესებს, აი რატომ არ შეიძლება მაგალითად რომ გქონდეთ ადგილობრივმა ხელისუფლებამ აუცილებლად უნდა შეუწყონ პირველ რიგში ხელი? ეს არის ღირსება რაიონის, როცა ბიოფერმერია და მოყავს. მე მაინტერესებს ამ ხრივ პრობლემა არის თუ არა და ჩვენ დახმარება ხო არ არის საჭირო? ხო, ადგილობრივ ხელისუფლებას და ხელისუფლებას რომ დაგეხმარონ ამაში. აი თქვენ გაქვთ ამის საშუალება, რომ იქ ერთი წერტილი მე ჩამოვიდა, აი ქალ ირმას თხის კონი მინდა, იმიტომ რომ დღეს ბავშვს ახველებს მაგალითად და ძალიან კარგია თხის ზეში, კი არა ზეში გახსოვი თხის კონი მაგალითად. მე არ მაქვს არც ადგილი ამისი და არც მომითხოვია ხელისუფლებისთვის რომ მინდა და არ მომწეს და უშოთ ამას ვერ ვეტყვი. აუცილებლად მაქვს მე გეგმაში ესეთი რაღაცა, რომ ჩემი მქონდეს, თუ აქ თბილისის მასშტაბი და აქ ვერ მექნება, ჩემ რაიონში მაინც მქონდეს, რომ მივცე იქ უფრო კულტურული სახე და უფრო ისეთი, რომ ჩვენი პროდუქცია წარმოვაჩინო და შემდეგ გამოჩდება მომხმარებელი ალბათ. კასპში იცის ვინმე? ალბათ არა, ძალიან ახლო მახლო თუ იცის ვინმე, მაგრამ არის. აი რომ დაჭირდეს ვიღაცას მოვა და ბავშვს იცენდა. მე 4 წელია ხედავენ როგორ დავდივართ ფერმაში, სახლიდან მოშორებით მაქვს, მე ყოველდღე დავდივართ დილასაგამოს. მანქანით მე და ჩემ მოგლე ხო გვიყურებენ, აი ესე თუ იცი. და ბიჭი ახალგაზრდა შვილი რომელიც ეხმარება მე 11 კლასში და მართლა გვეხმარება ეს ბავშვი, აი ესენი ვინც ხედავს, მაგრამ იმ მოთხოვნილება აი ამ პროდუქციაზე სამწუხაროდ არ არის. აი თქვენ ზვირფას პროდუქცია, ასეთი ზვირფასია 40-მდე სასარგებლო იმას შეიცავს ხომ, ვიტამინებსაც, მიკროელემენტებსაც, თხის რძე როგორი არის ტუბერკულოზებისთვის ამალია, დედის რძეს უტოლდება და იმდენი, ნუ მაგაზე ცნობილია უკვე რამდენი სახის ზვირფას იმას შეიცავს ვიტამინებს. ხოთეშურის ეხსათენ გამსახურდეს ერთ შესაშნელ ფრაზა აქ: სადო ღეცხენი რომ არ გაიოფლოს თხის რძით უნდა გაიზარდოს ჯიშიანიო. და მართალია ეს ძველი ტრადიცია, რამდენი რამე გვაქვს ამ თხამ დაკავშირებული თხის რძესთან. მე მაინტერესებს ბატონო თქვენ შემთხვევაში, აი რატო შეიძლება მაგალითად რომ ჩვენ გვირეკავენ ერთ-ერთი დარეკვის მიზეზი არის თქვენი ეთერი, რომ წინაწელს ჩავერთეთ და ახლაც ვერთობით და შესაბამისად მოსახლეობა გებულობს ამას. როდესაც მირეკავენ, მათ უნდათ 1 კილო, 2 კილო ოჯახისთვის, ხო? მე ვერ ვახერხებ მათზე მიწოდებას და რატო? თბილისის მერიას თხოვე, რომ ერთი ადგილი გამომიყო განსაკუთრებით, როდესაც ელკანას ჰქონდა თხოვე ტრადიციულად ეროვნული არქივის წინ ბიობაზრობა ყოველ შაბათს.
ხოდა მე უთხარე თუ კი იქნება შესაძლებელი მომწეთ ნებართვა რომ ყოველ შაბათს მოვაწყოთ 13 დასახელების პროდუქტს მარტო მე ვაწარმოებ რამდენი ფერმერია ვისაც უნდა მაგალითად ყოველ შაბათს მოვა თავის პროდუქციას გაყიდის და უფრო ეკონომიურად უფრო გაძლიერდება და ის გააფართოვებს თავის მეურნეობას მეტი ბიოპროდუქტი მოსახლეობას იქნებოდა ძალიან კარგი როდესაც ესეთი ის განხორციელებულიყო მაგრამ იქ განმემართეს არაჩვეულებრივი ახალგაზრდები იყვნენ რომ ჩვენ კანონით ვერ მოგცემთ ამის ნებართვას ეს იქნება გარევაჭრობის სახე და გარევაჭრობა არის აკრძალული მაგრამ თუ კი რაღაცა შეიმუშავებენ ისე რომ აი ამ შემთხვევაში რაღაც დაშვება იქნება გამონაკლისის სახით რომ უშუალოდ ბიოფერმერებს რეგისტრირებულ ბიოფერმერებზეა საუბარი თუ კი მოგცემენ ამის ნებას დიდი სიამოვნებით ჩვენ ვემსახურებით ხალხს ბიოპროდუქტების მიწოდებაში. ის რა, ეს ერთი ახლა ჩვენ მამბობთ და იქნებ რაღაც მოვიწიოთ მერიდან ვიღაცა და ვთხოვოთ რომ ეს გააკეთო, მაგრამ არის იმდენი რესურსი, აი შეგვიძლია ამდენი გააკეთოთ იმდენი რესურსი რომ მუდმივად მიეწოდოთ ამას მომხმარებელს. მე აღნიშნე რომ კვირაში ერთი დღე. კვირაში ერთი დღისთვის ჩვენ მოემზადებით ისე რომ მივაწოდოთ, მაგრამ სისტემატიურად ეს იმდენი არ არის რომ მაგალითად კვირაში ან სამი დღე გავკაჩოთ უხეშად ვიტყვი მაგრამ თუ კი ეს ხელშეწყობა იქნება და მერე გამოჩდება ბაზარი მოთხונה მიწოდებაში ჩვენ ჩავერთობთ შესაძლებელია სხვასაც გაუჩდეს ინტერესი რომ აი ეს ყველაფერი არის ნახვით ინფორმაციით ყველას გაუჩდება სურვილი რა თქმა უნდა რომ აი იქ კეთდება ესე მეც მოვიყვანო მეც ვიყვე მათ გვერდზე მithumetes მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბრძოლა გვიწევს ფინანსური ნაკლებობით თუ ცოდნის ნაკლებობის მხრივ ბიო პროდუქტების წარმოებაში ემატებიან ბიომეურნეები და სხვათაშორის 55 ფერმერი იყო წარმოდგენილი. სხვა წლებთან შედარებით მეტი ფერმერი. აი ეს მინდოდა როგორი მრავალფეროვანი. კი, მრავალფეროვანი და როგორი ჯანმრთელი ჯანსა. ჯანმრთელი საშეშეც. აი ეს მინდოდა აღმენიშნა, რომ ძალიან დიდი შრომა იყო მას ჩადებული, რომ ყოველ წელს ბიოფერმერი გაიზარდოს. როგორც აზრობრივად, ასევე რაოდენობით მისი პროდუქტი და თვითონ ფერმერების რაოდენობა. ძალიან კარგი იქნება. და ერთი ისეთ რა მაინტერესებს, აი სერტიფიკატი ახსენეთ თქვენ სერტიფიცირების პრობლემა ბიოპროდუქციის თავის სერტიფიკატი ჭირდება. ყველა შემთხვევაში. უკაცრავად ამ ნამდვილად საჭიროა ხესრცე, ასეთი მოუშორებელი ხოლების დროს თან ასეთი ვირუსული ასეთი ეპიდე. არა დიდი მადლობა, მე თქვენ მომეცით გუშინ და დიდი მადლობა, რომ ჩათოთ გამოიყენებ ასეთი ეპიდემიების დროს ხალხურ საშუალებებს უფრო მეტად ჭრის და გჭირდება და საინტერესო, აი ეს სერტიფიცირება ზვირიჭდება, მაინტერესებს თქვენს გეკითხებით ქალბატონებმა. ლაბორატორიული კვლევები დაწყებული მაქვს, მე მიკრობიოლოგიური კვლევა მაქვს გაკეთებული ფიზიკურ, ქიმიურ და შემდეგ უკვე ვეგარ გავაგრძელე, იმიტომ რომ ფიზიკურადაც რძე აღარ იყო, დამთავრდა ის პერიოდი, ხომ? ახლა სანამ ახლიდან არ გვექნება დოლი და არ მოიგებენ, მე გავაგრძელებ, ამიტომ სრული პაკეტი რა ღირს მე ვერ გეტყვით. რაღაცა მის დაწყებული მაქვს, ახლა იყო ისიც საკმაოდ ისეთი თანხები, მაგრამ მაინც შევწდით, ხო? ჩემი რაოდენობისთვის და უნდა გაკეთდეს აუცილებლად და უნდა იყოს ახლა მთლად ისე რომ მართლა არ კონდეს არაფერი იმას რა შეიძლება ესე ხო რეალურად ესე გისმენთ შესაძლებელია ყველაფრის გაკეთება, მაგრამ როდესაც ბიოფერმერი დამწყებ ეტაპზეა და ბიოპროდუქციის წარმოება თვითღირებულებას ისეც მაღალ დონეს აღწევს, მაგალითად ძვირია. მას კიდევ დაემატოს მაგალითად ბიოსერტიფიკატის ფასიც, თითქმის ვერ ძლებულობთ ამას რა. ვერ შევძელით თითქმის და ну албат მოვადრო რომ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენც ეკონომიურად გავძლიერდებით მეტი კლიენტი გვიყოლება მეტ პროდუქციას ვაწარმოებთ და იმედია რომ ამას გავაკეთებთ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ჩართულები ვართ ბიოსერტიფიცირების პროცესში შეიძლება დავამატო კამერა ძალიან კარგია ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. საზოგადოებრივი რადიო 1. 240 91 92. 240 91 92. 240 92 92. საზოგადოებრივი რადიო 1.
პროგრამა ფერმერი საათი ისე ეთერშია უკაცრავად ბოდის გეხდით და მაინტერესებდა თქვენი აზრი კაპიტანერმა. ძალიან მომეწონა ბატონის ასეთის რომ თქვენში ერთხელ ჩვენ მოგვეცეს საშუალება ეს მერის მხრიდან იქნება თუ როგორც იქნება რომ ჩვენ გამოვჩნდეთ ცნობადები გაგვდეთ ჩვენი პროდუქცია წარმოვადგინოთ ჩვენ მივცემთ სტიმულს ხო დამწყემ ფერმერებს ისინიც მოგბაძავენ დღეს ესე არც თუ ბევრია ხო ეს სამსახურები როგორც თქვა ესე დაკავებული ხალხი და გაუჩნდებათ სტიმული ან ახალგაზრდები დაინტერესდებიან და თანდათან ამოქმედდება ეს ფერო რაღაცა ესეც არ შეიძლება მართლა რომ არ მისცე გასახანი და წელიწადში ამ ყოლის ფესტივალს ველოდებოდეთ მადლობა ყველას ხო ის ერთი დღე რომ მაინც აქვს მაგრამ ხომ შეიძლება აი დანარჩენი პერიოდიც იყოს რაღაცა ისეთი საინტერესო ჩვენთვის რომ ჩამოვიტანოთ ჩვენი პროდუქცია და მოვიტანოთ მომხმარებლამდე ის ყველის სახლში იყიდება თქვენი არა მე არ მაქვს ახლა იქ მიტანილი ყველის სახლი აღარ ფუნქციონირებს მე მგონი ახლა არა მე მგონი არის ის ანილია სადღაც ის პასბეგზე რომ ეყო აღარ არის აღარ არის სამწუხაროდ არა აღარ არის დიახ აი თქვენი პროდუქცია საინტერესოა ჩვენ რო აღნიშნეთ რომ ბიოფერმერების რაოდენობა მოიმატებს ჯერ ეს იქნება კარგი რომ ადგილობრივ თუნდაც ქალაქის მოსახლეობას გაუჩნდება სურვილი და საშუალება რომ მივიდეს იყიდოს შანსაღი პროდუქტი მიუხედავად ფასის ცვალებადობის რა უფრო ცოტა მეტი ღირს ბიოპროდუქტი შედარებით იცით რა სხვათაშორის აი იმ ცვალებადობასთან დაკავშირებით რა სხვა პროდუქტი მოიმატა ბაზარზე ბიოპროდუქციის ფასი არც ისეთი გაზრდილია. ჩვენ არ მოგვიმატებია ფასი. არ მო აი ეს არის ამ ადგილობრივი წარმოება, როგორი სტაბილურია. რაც ქონდა შარშანდელ გამოფენაზე ფასები, ზუსტად იგივე ფასები ქონდა შენარჩუნებული. ზუსტად იგივე ფასები. ამ შემთხვევაში ჩვენთან არ ყოფილა ფასთა ცვალებადობა და არც თვითღირებულების ნამატი. ეს იყო შარშანდელი პროდუქტი, მაგრამ მომდევნო წელს იმ რეალობიდან თუ რაც იქ რა რეალობაში წართ რომ მოიმატებს საწოვი ტექნიკის ბაზ და ამ შემდეგ ალბათ ჩვენც იძულებული გავხდებით მოუმატებთ მაგრამ მინდოდა ერთი რამის თქმა როდესაც ბიოფერმერების რაოდენობა გაიზრდება და ბიოპროდუქტი მოიმატებს მაგალითად მე მქონდა შეკვეთა საფრანგეთიდან ქართული დოლის ხორბალზე სათესლეთ თუ? არა, საწარმოოთ უნდათ ესეთი 60 ტონა ანუ კონტეინერებში ჩაიგდეთ მაგრამ მე ფიზიკურად ამდენი არ მაგ და არც საქართველოსი არ მოიპოვებოდა და რაოდენობის სიმცირის გამო ეს ექსპორტი არ განხორციელებულა საქართველოსთან. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ კარგი ფასი შემოგვთავაზეს მათ. სოლიდური ფასი. ხო, იმათ სწირდებათ მუდმივი მიმწოდებელი. გარანტირებულად უნდა იყოს იმ რეკლამის, როცა იყებენ წარმოებას თავისი პროცესორით, პროდუქცია მოეწონათ. რა თქმა უნდა მოეწონებოდათ. კვებითი მაჩვენებლები იყო არაჩვეულებრივი, ღირებულება არაჩვეულებრივი იყო და ფასიც მისაღები იყო ჩემთვის მაგალითად. მაგრამ არ მგონდა რაოდენობა და ეს ხელშეკრულებაც ჩვენ ვერ დავდეთ. ძალიან კარგი იქნება თუ კი დაიწყებენ. ბევრი ადამიანი აწარმოებს მემარცვლეობას, ბევრი თხის ყელს და ექსპორტზეც გავიტანოთ. ყველაფერი იმპორტული რატო უნდა ქონდეს? რა თქმა უნდა, აი თუნდაც იგივე შირაქში რომ ნასვენ მიწებზე რომ დაითესოს ეს, იქ არის დიდი გამოცდილება. იგივე ახალციხის წითელი დოლი, რატო არ შეიძლება? სხვაჩორის არაჩვეულებრივად თვისება აქვს ჩვენს ხორბალს, ადამიანს და იმ ფუტხის ადამიანს გავს. სიცოცხლის უნარითაც სადაურიც არის. იქაურობ ხო, ისეთ სიცოცხლის უნარი აქვს ნებავთ ახალციხის წითელის დოლს. როგორც თვითონ მეზღს მტერი რო გადაულიდა და ნელა ნელა მაინც ადგებოდა, ხო? ასევია შირაქშიც. რატო არ შეიძლება რომ მოვიყვანოთ ეს? თუ კი ასე შეკვეთებს მივიღოთ, ჩვენ და პირველ რიგში ჯერ ბაზარიც უზრუნველყოფა ბაზრის ფერმერებს რომ მკითხოთ, არ მოყავთ წითელი დოლი. ჯერ საინტერესოა ის რომ ჩვენ შიდა ბაზარიც არა გვაქვს ათვისებული ინფორმაციის არ ქონის გამო. იმისათვის რომ ჩვენ არ გვაქვს შეხვედრები, ну, არ არის საკმარისი სულ რამდენიმე წუთის უკანაც აღნიშნეთ ეს ბიობაზრობების მოწყობა და წელწადში ერთჯერ ხო ორი დღე ხალხი მოდის, სად იყო, როგორ იყო, არიცეს. ვერ აზრებს ყველა მოსულას. ხო და თუ კი ეს იქნება სტაბილურად და რაღაც ინტენსიურ სახეს მიიღებს, რომ სტაბილურად კვირაში ერთი დღე, ჩვენც დიდი სიამოვნებით ჩამოვალ შეხვდებით ხალხს. მიოწვით ჩვენ ჯანსაღი პროდუქტს და
Չէ, շիտա բազարზე ვიზრუნოთ და თუ კი საჭირო იქნება და ჭარბი პროდუქცია გექნება, მე მივაწოდოთ მეზობლებს. არა და ფასები ნამდვილად არისო. ყველა ბევრობდა, ძვირი იქნება, ძვირი იქნება, არაფერი ძვირი არისო. არა, ჩვენ მაგალითად ჩვენს პროდუქციაზე არც ერთი ფასნადი მათი არ. შარშან რა წღირდა წერსაც იგივე. ანალოგიურად არ შემიცვლია ფასი არაფერი. ძალიან და ისე ხარც ხორცზე, სხვა არაჩვეულებრივი ხორცი ქონდა, არაჩვეულებრივი გუდი სკოლი. პირიქით ბაზარში შედარებით ხორცი იყო დაბალი ფასი. შე იგივე სხვა შორის ის რაც თქვენს ყველზე, აი რამდენი იგივე ფასი ქონდა, იგივე ფასი ქონდა, რა ჩარშან წინ ქონდა, იგივე ფასი ქონდა. და სულ არ იყო ძვირი. იგივე ფასი მიუხედავად იმისა, რომ გვიწევდება განვითარებისთვის, მაინც არ გვეგმავთ ფასის ზრდას, გვინდა რომ მოთხოვნა იყოს, გაიგოს ხალხმა, მაგალითად თხის ქონი, ხო? სულ აი სულ მინდა, ცადონ ბავშვებს, ჩვენ არ მივყიდით, ისე მივცემთ, ნახონ ბავშვებზე როგორი ეფექტური. რძეზე აი მოვიდნენ, მე ვაცხადებ აი თქვენი ეთერიდან კასპში, ხო? მოვიდნენ თბილისიდან მე ისე მივცემ ბავშვებს, ისე დაალეინონ. არ მინდა მე ის გაყიდვა და ესე მინდა რომ ესეთი აუცილებელი და სასარგებლო პროდუქტი აუცილებლად მივიდეს ჩვენი ბავშვების კვების რაციონში იყოს. აუცილებლად, ხო, დანვით პრო ჯანდაცვის აი სადაც ბავშვთა სამკურნალო ხო, სადაც არის, ხო, ცენტრები აი ქონდა გააკეთონ უსათო. მაშინ მიქონდა საპატრიარქო და ჩამოდიოდა ერთი ბიჭი ძალიან ცოტა პერიოდიზიდა და მიქონდა ბავშვთა სახლებში ეს ჩემ ერთზე და ძალიან მიხაროდა რომ ესე იყებობდნენ იმიტომ მე გაწყვიდა ურთიერთობა აღარ მოდიოდა მთლიანად ვერ ჩამოვიდა გასპში. იცით რა მაინტერესებს ეს ბატონ აზონ კალტონო ირმა ახალგაზრდობის დაინტერესება თუ სპეციალისტები თუ არ ყავს ამის. აი ვიღაცას არაინტერესებს იგივე ხაშურში თუნდაც რომ დაიწყოს ეს მაგალითად იგივე კასპში რომ ვიღაცამ დაიწყოს ეს ბიომეურნეობა. მე სულ ვამბობ რომ არის ძალიან მომგებიანი დარგი მეცხოველეობა. ყველას თუ მე შეიძლება კონსულტაციები ხო ამის სპეციალისტები ვარ მე და შემიძლია რა შემიძლია ყველას მეუბნები. ყველას ურჩევ რომ დაიწყონ ძალიან მომგებიანი დარგია მცირიკვების პირობებში გაძლევს 7-8 თვის ასაკში ნორმირებული კვების შემთხვევაში ინერბება და ძალიან მომწიფადია და ძალიან მომგებიანი დარგია, ძალიან საინტერესო დარგია ეს ახალგაზრდა ურჩევ მოკიდო ხელი ამას და იქნებიან გამოყენებ. და ეს უკაცრავად თხა ცოტა ანადგურებს ბაღბოსტანს არ ყვარს, განსაკუთრებით ბაღი არ ყვარს. ეხლა ეს არ დაუშვებს ბაღში ხო? არა, სპეციალური ის ჭირდება, საძოვარი. საძოვარი ჭირდება და ბაგურკვებში ბაგურ პირობებში შეიძლება რომ ყვებო ხო მაინც და მაინც ბაღში ნუ გაუშვებთ რომ ყველაფერი დაგორდო ნამდვილად ასე იზამ. ხო, მაგათ თავიანთი სივრცე ჭირდება, ცოტა მავნებლები არიან. მავნებლები არის. მავნებლები ნამდვილად არიან, ბევრი ყურადღება ჭირდება. და თქვენ შემთხვევაში როგორი აი მემართულებას ვინმე ვინმე ფერმერი მოსულა სათესლეთ მაინც უთხოვია ვინმე პურის მცხოველი მოსულა და პურს გამოვაცხობ თქვენი ფქვილი თუ თქვენს რომ სადღაც გავყიდო და ნორმალური პური გამო ჯერ კიდევ როდესაც ელკანამ პირველი ბაზრობა მოგიწყო შარშანწი მაშინ თითქმის არავინ არ აცხობდა ან აცხობდნენ და არა დოლს დოლის სახელით ძალიან ისუათი იყო და მის მეორე უკვე მეორე ბაზრობა მოაწყეთ აგერ უკვე წელს მესამე ბაზრობა იყო და უკვე 4 საცხობი აცხობს თბილისში ჩემს დოლს ერთი საცხობი აცხობს ქუთაისში და უკვე თვითონაც დაინტერესდნენ და მოსახლეობაც ეთხოვს გარკვეული წინ ვინც იცის რომ ნამდვილად ჯაბთელი პროდუქტია და ქართული პურით ქართული ხორბლის ფქვილით კეთდება ეს ყველაფერი. საინტერესოა ეს თქვენი კითხვიდან გამომდინარე თუ დაინტერესდნენ ახალგაზრდები. ახალგაზრდები მაინტერესებს. ფოთაშურის ტექნიკური უნივერსიტეტის აგროფაკულტეტიდან ჩემთან მოდიან პრაქტიკაზე, ნახულობენ ქართული ჯიშის ხორბლის სახეობებს, როგორ მოყვავს რა და ძალიან აინტერესებს თუ აქვს მომავალი ამ ყველაფერს. მე ამ ყველაფერს უხსნი, ვასწავლი რა შეიძლება. ძნელი მოსაყვანია ჩვენს. ძნელი მოსაყვანი არის, მაგრამ საინტერესო არის. დაინტერესდნენ ახალგაზრდები და ერთი თელაველი ადამიანია, ვინც ახალგაზრდა სტუდენტი, მესამე კურსელი, რომელმაც თქვა და აკეთებს ქართული დოლის ხორბლებს. აჰა. Ну, ესეთი ვიცი, რომ ესეთ რაღაცას აკეთებს. უცხოელებს ძალიან მოწონთ ჩვენი. უცხოელებს ძალიან მოწონთ. და ამბობენ რომ თქვენ ძალიან ნიერფათ აკეთებთ ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში ნუ რა სიტუაციაც არის, ჩვენ კიდევაც ფიქრობთ რომ ძვირია, მაგრამ მეტი ნაკლები არ შეგვიძლია უბრალოდ ფასილიტოვოთ თქვენ. ნაკლებიც არ შეიძლება. იცით რა, კიდევ ერთი მაინტერესებს, აი ბიომეურნეობის შექმნაში ჩვენ გვაქვს ტრადიციული შერეული მეურნეობები ხო გვაქვს. აი ხო თქვენ საუბრობდით რომ როგორ მოიყვანოთ გადაარჩინოთ
მცენარეო, ისიც მასწავლეთ ბზა როგორ უნდა მოვიყვანო და როგორ უნდა შეინარჩუნო ვახარე ბზა და ნახეთ ჩემს ოთახში და უჭერც იმას და მირჩიეთ როგორ გავაკეთოთ. ისიც რა აი ბიომეურნეობის გაკეთებას, აი შერეული მეურნეობა რომელიც საქართველოს ყოველთვის იყო, ხილიანი, ბაღბოსტნიანი, მტილვენახიანი, აი ეს ყველაფერი რო შევინარჩუნოთ, აი ეს არის ის სტრუქტურა, რომელსაც ბიოდინამიური მეურნეობა ქვია. ბიო ან ბიოდინამიური მეურნეობა. დიახ, ამისათვის ჩვენ გვაქვს აგრარული ბაზრები, სადაც ინტენსიურ წარმოების პროდუქტებს ყიდით და უნდა იყოს ერთი ბიობაზარი, სადაც ადამიანს ექნება მაგალითად 100%-დან თუ აქვს 5% ბიოპროდუქტი, წავიდეს ბიოპროდუქციის ბაზარზე. ხო, ანუ ბიობაზარი. ხო, არა, აი ბიოფახის ბაზრობა რო იმართება. შერეული ვაჭრობაც ამას გქერო, სადაც ინტენსიური პროდუქტი უნდა გაყიდოს, ანუ აგრარულ ბაზრებში ის გაყიდის მასიურად მას, მაგრამ როდესაც ის ამბობს, რომ მე ბიო პროდუქცია მოგდა, ეს ძვირი დამირდა და მეტი შრომა ჩავდე, მივა იქ და გაყიდის ბიოპროდუქტს. ამისათვისაც უნდა არსებობდეს ფაქტიურად, მე ვფიქრობ, რომ ეს მისი უფლებაა. და აი მოყვანაზე მაინტერესებს, იცით, ეს ხომ მთელი ციკლია. აი შერეული მეურნეობა, რომელიც თავისი სკევით, მე ეს ვიგულისხმე კიდე, აი როგორ შეიძლება ეს ტრადიციული, უნდა შესანარჩუნებელია თუ არა ეს ტრადიციული შერეული მეურნეობები? არის ბიოპროდუქციის მოსაყვანად კარგი არეალი, ეს თუ სპეციალური ჭირდება რაღაც სისტემის შექმნა? მსმენელია, გისმენთ მოს? გამარჯობა. ძალიან მიხარია, ერთ-ერთი სტუმარი ხაშურიდან არის და სოფელი ნაბახტები არა თქვენი და ეს სოფელი მე თვითონ სურამიდან ვარ. კი ბატონო, გისმენთ. და მაინტერესა ეს ნაბახტები რა ადგილას არის? სურამთან ახლოს არის არა? რატო გჭირდებათ ბატონო? ყიდვა გინდათ ბიოპროდუქციის? არა, მათე ჭირდება ეს გვარიც და გავიგო, იმიტომ რომ მე მანდედან ვარ, ახლა კი სურამში არა ცხოვრობ. კარგით, დიდი მადლობა. კიდე მეორე მსმენელი შემოვიყვანოთ. გამარჯობა, მოგესალმებით ბატონო ბარბარა, მივესალმებ ფენ სტუმრებზე. კარგი სტუმრები ხავ და გაუმარჯოს ეცეთი ხალხის გამრავლებაზე. მე რა მაინტერესებდა, იცი ხალ ბატონო ბარბარა, აი მათი გასცე ჭირში ზიარეთ, იმით რომ მათ არ აქვს ადგილი პროდუქციის გაყენებისა და რა შეხება ხა პროდუქციას, ისინი ვერ გაყიდიან თავიანთის წარმებული საქონლის თვითღირებულებაზე გასცვლა დაბლა და სანამ საქონელი უშუალოდ მომხარებელთან მიდის, მათ შორის არსებობს შუალედური გოლი და აი შუალედური გოლების აღმოფა შეიძლება გადაგებს სხვადასხვა ორგანიზაციები და აი მათ თუ ჩამოაშორო და თუ დისტრიბუტორს გულითხმო? ალბათ დისტრიბუტორები გულისხმო. ეს სტრუქტურა საწყობია, ალბათ თავისთავად თუ ხელშეწყობა ექნება და ჩვენ თუ გავაკეთებთ იმას ბიოპაზარს, ჩვენ ყოველგვარი შუამავლის გარეშე მივაწვდით პირდაპირ პირველ ხელში მომხმარებელს. დიახ, ეს აუცილებელია, რომ ჩვენც ვიარსებოთ და მომხმარებელი ციკლს კმაყოფილი და მიიღოს ნატურალური პროდუქცია. ძალიან მნიშვნელოვანია, აი მართლა ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ მივაღწევთ აი ამას და სახელმწიფოც შეგვიწყობს ხელს, რომ იქნება ეს ბიობაზარი. ჩვენ ამაში არ ვითხოვთ რაღაცა და ფინანსებას, უბრალოდ ვითხოვთ ნებართვას, თუ საჭირო იქნება ადგილი, გადასახადსაც გადაიხდით, ინფრასტრუქტურასაც მე შევქმნი. მაგალითად მე გამზადებული მაქვს ტენტები, უბრალოდ სიტყვას ვიხმარ და მაციურების უყოლაფრით მზად თავრო, აი მაგალითად თუ ვინმეს ყოლის დადება უნდა რძის, მაგალითად მეც მაქვს ისეთი მალე ფუჭებადი პროდუქტი და გჭირდება მაციურები დახლი, რომელსაც საღამოთი ავშლით, დავასუფთავებთ, ქალაქის იერსახეს არ დავამახინჯებთ, არ დავაბინძურებთ და ისევე უკვე. როგორც ხდება ევროპის ეხ საშობაოდ, ხდება ეს. შუალედური გოლის გამოითიშება დიდი ბოდიში და შუალედურის და ამდენად პროდუქციის ბაზიც არ გაძერდება. ძალიან ჭკვიანურია და ძალიან დროებით. ჩვენ უცვლელად მივაწვდით ბიოპროდუქტს. ანუ მე როგორც ვაწვდი მაგალითად სხვა მომხმარებლებს, ისე მივაწვდი პირდაპირ ყველა მყიდველს. და მთელ სერვისიც შეიძლება სახში ვიტანის სერვისიც. გისმენთ, კიდევ ერთი მსმენელი გელოდება დიდი ხანი. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა.
ბატონი, ახლა ძალიან კარგად ლაპარაკობდა და მასინაც სარეალიზაციო ადგილი მინდაო, მაგრამ შეიძლება დასაწყისშიო და მე მერიაში მისულ ესკაცი და იქ ძალიან ძილობიანი ბავშვები დახვედრიან. და უარი გითხეს, როგორც მე გავიხო, სწორია რა? ძილობიანმა ბავშვებმა დიახ. კანონით დიახ. გარე ვაჭრობა ზმიან ყველაფერი, როგორი ძილობიანი ბავშვები ყოფილა, წელი დორჯის ქუჩა, წელი ქალაქი გარე ვაჭრობით აღსა. თქვენი პროდუქციის გამოტანა რა მოხდა? აი ესეთი შეურაცხყოფას ვერავის ვერ მივაყენებ, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც დამხვდა კანონის ფარგლებში პასუხი გამცა, მან მითხრეს, რომ ეს კანონით არის უკანონო და ჩვენ უკანონობას არ ჩავიდენ და მის დილობას როგორ შეიძლება შეურაცხყოფა მივაყენო. თხოთეშორის პოზიციაც მე ვატნიან ზორი განათლებით ბიოლოგი გახვათ, მან იცის ად უნდა გაყიდოს ეს პირველი ფერმერი. მან იცის, რომ ქუჩაში ვერ გაყიდს, ამიტომ თქვა მე მთელი ინფრასტრუქტურა მაქვს უკვე. მან იცის ბიოპროდუქცია ეს ღირსება, ეს პოზიცია, ბიოპროდუქციის მოყვანა. შეფუთვას ამას ის არ გაყიდის ქუჩაში და არ დადებს თავისა. მან იცის, არც კანონს, მან იცის, რომ არ შეიძლება გამონაბოლ კვიდან მტვერში გაიყიდოს ბიოპროდუქცია. რაც არ უნდა სერტიფიკატი ქონდეს, ის ღირსება, ეს დაპატივისცემა საკუთარი შრომის, მე მგონი. აი ამაში, ამიტომ უნდა გამოიღოს ისე როგორც ბერლინში სამწუხაროდ ის მოხდა, რაც მოხდა საშუბა. იქ იმართება ბიოფაქტის გამოფენები. ყველგან არის ბიო გამოფენა და გავაკეთოთ ჩვენც, ვთხოვთ ყველას, იქვე რეკრეაციულ ზონებში, ბათუმში, რატომ არ შეიძლება მაგალითად გაკეთდეს, თელავში შეიძლება გაკეთდეს. ყველგან ერთი კუთხე გამოუყავით ყველგან. ვთხოვთ მერიას, კანონმდებლობაში ცვლილებას, გარემოს დაცვის კომიტეტს, საპარლამენტო კომიტეტს, ჩაერიოს გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის კომიტეტში, გამოუყავით ამ ხალხს ერთი ადგილო. მე წავიდე და ვიყიდო ის ფქვილი, რომელიც მჭირდება, წავიდე ვიყიდო ჭვავი და რომელიც მჭირდება და ასე შემდეგ და მათ ის არ შეიქმნება მაგალითად ბეტონის მუდმივი კონსტრუქცია. რა თქმა უნდა, ლამაზ ისეთი რო ჩვენ დავაბინძუროთ, რამე გავაფუჭოთ, ან გაზონი არაფერი პირიქით, ჩვენ გავაკეთებთ ამას, მომემსახურებით, დავასუფთავებთ, თუ საჭიროა გადასახადსაც გადავიხდით. და ეს ჩვენი განვითარებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. სასიცოცხლო და ჩვენთვის ეს ჯაჭვია, ეს ისეთი ჯაჭვია, რომელიც ყველასთვის სასარგებლოა, მე მგონი. და აქედან ფერმერები გაიზრდებიან უკვე როგორც ეკონომიურად, ასევე განათლებით, სურვილი გაუჩნდებათ გაფართოების და მეტი ბიოპროდუქტის წარმოება მეტი ჯანმრთელი ადამიანია საქართველოში. რა თქმა უნდა, განვითარებისთვის ჩვენ არ ვიცით რა პროდუქტს მივირთმევთ, ხო? ამის უნდა გამადიდებლითი არა რომ წაიკითხო შემადგენლობა, მაგრამ ჯობია არ წაიკითხო, იმიტომ შეიძლება გული გაგიჩერდეს. აი ესეთი საშინელება, ხო? და აქ შეიძლება ყველაფერი იყიდო, რომელიც პასუხს აგებ. აი ზუსტად ბაზარი რომ იქნება, იცით და იქ ბიო რაღაც წერტილი რომ იქნება, გეცოდინებათ რომ აი ამ ქალს ნამდვილად კარგი პროდუქცია, ნამდვილად კარგი ეკონომიკურ შეღავათ. არანაირი შეთხოთ ხო? გადასახადის თუ იქ. შავით თეთრზე დაწერილ კვირაში ერთი დღის ნებართვას. სხვას არაფერს. დიახ. არაფერს არ ვთქოთ. არც შრომაში დახმარებას, არც ფინანსურ დახმარებას, მხოლოდ ფურცლით ნებართვას. სხვა არაფერს. არაფერი ძალიან. მომსახურებით ხალხს. ძალიან კარგი, რამდენი ასეთი ადგილია, ასეთ რომში შეიძლება. კი, ნამდვილად ბევრი ადგილია, სადაც არის. ესე ჩვენ გავაკეთებთ ამის ცნობარს. არის ამის საშუალებები, ეს იქნება სოციალური ქსელი თუ სხვა. ჩვენც მოგეხმარებით. კი, რა თქმა უნდა. დიდი სიამოვნებით. აღსანიშნავი ფაქტია და ჩვენ ეთერში ვიცით. რა თქმა უნდა. ასე გავაკეთებთ. აქციები შეიძლება იქ რომ რაღაცა ესეთი მომხმარებელი მუდმივი თუ გეყოლება, იმას გაუკეთო რაღაცა სიურპრიზებივით, ის დაუშვათ ხუთჯერ წაიღო ორჯერ ისემის ერთხელი და რაღაცა რაღაცა როგორც ევროპაში, როგორც ეს არის ევროპული მოდელი, რაღაცა აეწყობა ეს ჯაჭვი და ყოველთვის სასარგებლო იქნება. რა თქმა უნდა, ეს იქნება შესანიშნავი, ეს ჯაჭვი რომელიც არის, ეს არის ევროპული მოდელი. სხვა შორს ერთი არაჩვეულებრივი, არ ვიცი, ასეთი გამოფენა გაყიდები ბევრი იმართება, მათ შორის აღმაშენებლის მიმდებარე ტერიტორიაზე არ მინდა ახლა ეს კომპანია დავასახელოს, რომელიც ორი წელია იქ კარგი საქმე კეთდება, ორი დღეა ყიდის ქართულ წარმოების პროდუქციას, მაგრამ მეგობრებო, ეს და იქ ფასფუდიც იყიდება, ჩინურ საწმელს აკეთებენ, ჩხირებით ჭამენ, ასე შემდეგ. ახალგაზრდობა ძალიან ისეთი რაღაც ისეთი ახალგაზრდული პოზიცია, მაგრამ ეს ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ არის ევროპული პოზიცია, იცით რომ მარტო ფასფუდი ჭამო დღეს
მსახლეო ჭამს ორგანულ პროდუქციას, იმით რომ დაავადებები გახშირდა და მეორეც ერთი ტუალეტი და ნაგავი არ უნდა დაყაროთ იქ, სადაც ეს არ არის ევროპული პოზიცია. აი აქ ელკანამ ბიბუკიას ბახში რომ დამთავრდება და ამ ფერმერები ესენი ალაგებენ, დასუფთავებენ და ასეც დატოვებენ, იმიტომ რომ ეს მათი ცხოვრების ნორმა, პრინციპი ასეთი. მე ინფრასტრუქტურაში ვიგულისხმე, რომ ბიოტუალეტიც კი მაქვს შეძენილი. ეგ რო ვინმეს დაჭირდეს, ხო, აი ამისთვისაც ვართ მზად. ბიოტუალეტიც იქნება და მათ სამაციურო დანადგარები. ხო, აბსოლუტურად ყველაფერი. ჩვენ ასე რომ ვთხოვთ რადიო მსმენელების სახელითაც ყველას, მეც ვითხოვ მერიას დაუძახოთ, კიდე სიამოვნებით ვისაუბროთ ამაზე. და კიდევ ერთხელ გიწევთ მომდევნო გადაცემებში 2017 წელს, წინასწარ გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, ჩვენ კიდე შევხვდებით მომავალ წელს ერთმანეთს და მინდა წარმატება გისურვოთ თქვენც და ქვეყანას, წინასწარ გილოცავთ ახალ წელს. მეც დღეს გადაცემის სტუმრები იყვნენ ბატონი ანზურმა ისურაძე, ბიოფერმერი ხაშურიდან, ნაბახტევიდან და ქალბატონი ირმა გოგობერიძე კასპიდან. დიდი მადლობა, რომ გვისმენდით. თქვენ ჩვენ 60 წელია საზოგადოებრივი რადიო თქვენთან, საზოგადოებრივი მაუწყებელ თქვენთან, რადიო უფრო დიდი ხანია. გაცემაზე მუშაობდი ჟურნალისტი ბარბარა ბენაშვილი, ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე. მომავალ შეხვედრამდე. Фермерис Сати.